რადიკალური აქტივიზმი არის წინააღმდეგობა ძალაუფლების ყველა ღერძის მიმართ. ძალაუფლების ყველა გამოვლინების მიმართ. ეს არ არის მხოლოდ არც პოლიციასთან წინააღმდეგობა, ეს არ არის მხოლოდ მმართველ პარტიასთან წინააღმდეგობა, არამედ ყველა არსებული კულტურული, პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე შემდეგ ძალაუფლების ღერძების მიმართ წინააღმდეგობას მოიცავს, ხო? სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვართ რადიკალური პოლიციის მიმართ. ჩვენი ნებისმიერი ქუჩაში გამოსვლა ან დემონსტრაცია გვტოვებს ძალოვანი სტრუქტურების კეთილნებაზე დაგვიცვან ან არ დაგვიცვან, ხო? საქართველოში ამ კონტექსტში პოლიცია ჩვენ გვევლინება ერთის მხრივ დამცველად და სხვა დახურულ სივრცეებში ჩვენი უფლებების დამრღვევად. ერთის მხრივ დემონსტრაციის და პრაიდის ორგანიზების პროცესში ჩვენ ხვდებით არამხოლოდ მმართველი პარტიის და სხვა ინსტიტუტების მხრიდან манипуляციის მსხვერპლი მმართველი პარტია, სახელმწიფო, პოლიცია, ეკლესია, არამედ ხვდებით სხვა პოლიტიკური აქტორების მხრიდან ინსტრუმენტალიზაციის ნაწილი და შესაბამისად ჩვენი აქტივიზმი ერგება მათ აქტივიზმს და მათ პოლიტიკას, ხო? და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ხდება ნაციონალიზმის წარმოება ქვიარ სხეულზე დაფუძნებით. ხდება ქვიარ ადამიანის სახეხატის შექმნა, როგორც მებრძოლი აქტივისტის, რომელიც ეწინააღმდეგება არსებულ პოლიტიკურ ისტებლიშმენტს. როდესაც ვლაპარაკობთ ქვიარ აქტივიზმზე, ჩვენ უნდა გავაფართოვოთ ჩვენი სტრატეგიები, ჩვენ უნდა გავაფართოვოთ ის ხედვა, რომელიც გვაქვს და უნდა შევქმნათ სივრცე, სადაც ნამდვილად შევძლებთ ვიყოთ წინააღმდეგობაში არსებულ ძალაუფლებრივ ღერძებთან და არ ვიყოთ ან ინსტრუმენტიზებული, ან ჩავარდნილი რაღაც ტიპის ახალ ნაციონალისტურ დისკურსში. როდესაც ვლაპარაკობთ დასავლეთზე და მაგალითს ვიღებთ მეინსტრიმული მოძრაობისგან, ხომ? ჩვენ ასევე შეგვიძლია შევხედოთ იმ მოძრაობებს, ქვიარ მოძრაობებს, რომლებიც პრაიდის წინააღმდეგ გამოდიან დასავლეთში, რომლებიც არიან რადიკალურად ანტიკაპიტალისტურები, რომლებიც ინკლუზიას ახდენენ თავის თავში და უფრო მეტი ჩაგრული ადამიანის სახელით საუბრობენ და ეს ჩაგრული ადამიანები გამოდიან და საუბრობენ და წინააღმდეგობას უწევენ იმ კომერციალიზაციას ერთის მხრივ, რომელიც პრაიდს მოყვა და ასევე სხვა ტიპის სოციალურ, ეკონომიკურ, კულტურულ, პოლიტიკურ თუ სხვა საკითხებს აყენებენ დღის წესრიგში, რასაც სამწუხაროდ პრაიდი იგივე დასავლეთში ვერ მოიცავს. დღესდღეობით ძალიან მკვეთრად დგას ქვიარ თემის წინაშე ისეთი საკითხები, როგორც არის სოციალური და ეკონომიკური უფლებები, ისეთი საკითხები, როგორც არის საბინაო პოლიტიკა, სიღარიბე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ამაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ ეს საკითხები უნდა დავსვათ დღის წესრიგში. ამის გარეშე ჩვენ ვერ გვექნება მომავალი. აქვე მნიშვნელოვანია ის, რომ მემარცხენე მოძრაობა საქართველოში, ხო? მემარცხენე ჯგუფები საქართველოში სულ უფრო და უფრო რადიკალიზდებიან, ისინი იხრებიან სულ უფრო და უფრო ნაციონალიზმისკენ და მათი მხრიდან სხვადასხვა ტაქტიკის გამოყენება ხდება ქვიარ ადამიანების გასაჩუმებლად. ქვიარ მოძრაობა არის მემარცხენე მოძრაობა და სამომავლოდ ეხლაც და სამომავლოდაც იქნება მემარცხენე მოძრაობა და გაატარებს მემარცხენე პოლიტიკას. ქვიარ ადამიანები ამავე დროს ვისაუბრებთ როგორც ქვიარები. ჩვენ ვილაპარაკებთ ჩვენს უფლებებზე, ჩვენ ვილაპარაკებთ ჩვენ საყვარელ ადამიანებზე და ჩვენ ვილაპარაკებთ იმაზე, რა გვიჭირს ჩვენს ყოველდღიურობაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ამ საკითხების მუდმივი ინსტრუმენტალიზებაა. როდესაც ჩვენ ვხედავთ ჰომოფობიურ და ტრანსფობიურ წინასწარ-განწყობებს პოლიტიკურ ჯგუფებში, რთულია მათთან საერთო გადაკვეთის წერტილებზე მუშაობა. ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ამ პოლიტიკურ ჯგუფებში დემოკრატიული პროცესების არარსებობაა.
ვერტიკალური ძალაუფლების სტრუქტურის შიგნით ჰეტეროსექსუალი კაცები არიან სათავეებთან და ბუნებრივია ქვიარ პოლიტიკის საკითხები მათ დღის წესრიგში ვერ ხვდება. სამაგიეროდ ჩვენ ვხედავთ ამ საკითხების იმგვარ ინტერპრეტაციებს, რომელიც თემს აზიანებს. მას რა არის ქვიარ პოლიტიკის ის საკითხები, რომელიც თემს აწუხებს და ვფიქრობთ ამ მიმართებით მუშაობა მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს არის დასაქმება. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაციაზე, ჩვენ იქვე ვსაუბრობთ, რომ ღირსეული სამუშაო პირობები დღეს საქართველოში არ არსებობს და სამუშაო ანაზღაურება ძალიან დაბალია. ადამიანები 10-12 საათის განმავლობაში მუშაობენ მინიმალურ ანაზღაურებაზე, რომელიც მათი პირველადი საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის საკმარისი არ არის. ამიტომ ჩვენთვის არსებითია ისეთი სამუშაო პირობები, სადაც ღირსეული შრომის შესაძლებლობა იქნება და შესაბამისი ანაზღაურებაც იქნება. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ქვიარ პოლიტიკის ნაწილია, ეს არის ჯანდაცვა. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, რომ ჯანდაცვის სფეროში სხვადასხვა სპეციალისტებს დისკრიმინაციული მიდგომები ახასიათებთ, ჩვენ აქვე ვსაუბრობთ ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე. დღეს უამრავ მოქალაქეს ხელი არ მიუწვდება წამლებზე და ამგვარი მოქალაქეები არიან ქვიარ ადამიანებიც, რომლებისთვისაც დანახარჯები ჯანდაცვაში სწორედ წამლებზე ძალიან მაღალია. მაგალითად, ქვეყანაში ჰორმონალური თერაპიისთვის განკუთვნილი ჰორმონები და წინასწარი კვლევები იმდენად მაღალია, რომ ბევრი ტრანს ადამიანი ვერ ახერხებს ჰორმონების შეძენას და თვითმკურნალობასაც მიმართავს, რაც პრობლემური პრაქტიკაა. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ბევრ ქვიარ ადამიანს სახლიდან აგდებენ, ან რეგიონებიდან დიდი ქალაქებისკენ მოიწვიან, რათა ჰომოფობიას თავი დააღწიონ, ჩვენ ვხედავთ სახელმწიფო საცხოვრისის პოლიტიკის არარსებობას და სხვა უამრავ ადამიანს, რომელიც სოციალური, ეკონომიკური და კულტურული ფაქტორების გამო უსახკარობის წინაშე აღმოჩნდება. საბანკო ვალდებულებები, მევახშეობა, დევნილობა, ძალიან ბევრი ფაქტორი განაპირობებს უსახკარობას და ერთიანი საცხოვრისის პოლიტიკის არარსებობის პირობებში საერთო ბრძოლის წარმოების აუცილებლობას ვხედავთ. ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო პოლიტიკა ითვალისწინებს იმ თავისებურებებს, რომელიც სხვადასხვა კულტურული თუ სოციალური ფაქტორებით უსახკარობას განაპირობებს და სწორედ უსახკარობის თემატიკა და საცხოვრისი არის ქვიარ პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. კიდევ ერთი საკითხი არის ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობა. საქართველოში ძალიან ბევრი სტუდენტი სწავლას წყვეტს სწორედ იმის გამო, რომ ვერ ახერხებს გადასახადის გადახდას და ბუნებრივია ეს საკითხი არის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სკოლებში ხარისხიანი განათლება ასევე არ არის უზრუნველყოფილი, დღემდე ვერ ხერხდება ყოვლისმომცველი სექსუალური განათლების სწავლება კონსერვატორული განწყობების და გამო და ბუნებრივია ეს საზოგადოებაში წარმოშობს ძალიან ბევრ ტაბუსა და საზოგადოებას უფრო მოწყვლად ხდის ბევრი საკითხის მიმართ. ეს არის ის საკითხები, რომლებიც დღესდღეობით ჩვენ გვაწუხებს და ბევრ გადაკვეთის წერტილებს სწორედ პოლიტიკურ ჯგუფებთან ვერ ვხედავთ. ამ დროს ასპარეზზე ჩნდებიან ისეთი პოლიტიკური ძალები, რომლებიც ულტრამემარჯვენე სიძულვილის პლატფორმებზე დგანან, რომლებიც გაფუჭებული საათივით დღეში ორჯერ სწორ დროს აჩვენებენ, როდესაც სოციალურ საკითხებზე საუბრობენ, თუმცა გამოსავლად უმცირესობების დევნას, ჩაგვრასა და ძალადობას გვთავაზობენ. ბუნებრივია საჯარო სივრცეში ამ ძალადობის დემონსტრირება ჩვენ გვაწუხებს და ასევე საგანგაშოა ის სიმბიოზი, რომელსაც ვხედავთ მართლ პოლიტიკურ ელიტასა და ამ ჯგუფებს შორის. განსაკუთრებული დაკვირვების და სპეციალური ექსპერტიზის გარეშე ნათელია, რომ დღევანდელ სოციალურ და პოლიტიკურ დისკურსში მთავარი და ყველაზე ხილვადი აქტორების ქმედება ხშირად არ შეესაბამება მათ დეკლარირებულ ღირებულებებს. ეს პრაქტიკა თავის მხრივ აჩენს დიდ სივრცეს სპეკულაციისთვის, მაგალითად შეიძლება გველაპარაკებოდნენ უმრავლესობის წუხილებზე ან გასაჭირზე და არ გვთავაზობდნენ ისეთ პოლიტიკურ ხედვას, რომელიც უგულებელყოფს ამ გასაჭირის, ასე ვთქვათ,
საფუძვლებს. მეორე მხრივ მოგვიწოდებდნენ სოლიდარობისკენ და მხარდაჭერისკენ და არ აღიარებდნენ რეალურ პრობლემებს, გვაჩუმებდნენ ან განსხვავებული აზრის გამო გვდევნიდნენ საჯარო სივრციდან. პარალელურად მედია ყოველდღიურად გვაჩვენებს დაპირისპირებებს, რაღაც უშინაარსო დაპირისპირებებს, კინკლაობებს პრინციპში, თუმცა ცოტა უხერხულიცაა, როცა კინკლაობებს ვეძახი ამას, რამდენადაც ამ პროცესს ეწირება მოქალაქეების კეთილდღეობა, ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ეს აქტორები იყენებენ ჩვენს წუხილებს, ჩვენს რეალურ გულწრფელ პროტესტს იმისთვის, რომ მათი ვიწრო პოლიტიკური ინტერესები დაიკმაყოფილონ, ესე ვთქვათ, და ძალიან ტრაგიკულია ხოლმე, რომ რაღაც ამ დაპირისპირების პიკური მომენტების შემდეგ გველაპარაკებიან რაღაც მოგონილ შედეგებზე, გამარჯვებაზე, რომელიც არასდროს ჩვენს ყოფაზე და ყოველდღიურობაზე არ აისახება. აი ამ კანონზომიერების მორიგი მაგალითი ვნახეთ, ჩემი აზრით 2021 წლის 5-6 ივლისს, როდესაც კიდევ ერთხელ დავინახეთ, როგორც ცდილობენ პოლიტიკური პარტიები, ხილვადი აქტორები, ქვიარ საკითხებზე მონოპოლიზებას ერთი მხრივ და როგორ აძლევენ მონოპოლიზებას და ინსტრუმენტალიზებას და როგორ აძლევენ ამისთვის ხელსაყრელ პირობებს მათ აქტივისტთა გარკვეული ჯგუფები. ტრაგიკული და კომიკური იყო ერთად, როდესაც აი ამ ბეზპრეძელის კულტურასთან თანხმობაში მყოფი აქტივისტები, ან ის ხალხი, ვინც აწარმოებს პრინციპში ამ კულტურას, 5 და 6 ივლისს გვიწვევდნენ კულტურულ ომში, პრინციპში ერთმანეთის წინააღმდეგ, ჩვენი კეთილდღეობის მიზნების უგულვებელყოფით. აქტორები, რომლებიც ამ დღის წესრიგში ჩაერთნენ, ფიქრობ, რომ პასუხისმგებლობასაც უნდა იღებდნენ იმ შედეგებზე, რაც დადგა, არ გულისხმობ მხოლოდ თემისთვის ან ზოგადად საზოგადოებისთვის, რა შედეგებიც მოიტანა, ვთქვათ, გაზრდილი პოლარიზების სახით და ასე შემდეგ, არამედ საკითხების ამ ჩაგვრის თუ უთანასწორობის ინტერსექციურ გაგებას კიდევ ერთხელ შეეშალა ხელი. ამ განუკითხაობიდან თავის დასაღწევად ვფიქრობ, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია ზემოთ აღწერილ დაპირისპირებებში შინაარსების შეტანა. გულისხმობ, რომ უნდა მოხდეს მკაფიო სახელდება ფუნდამენტური სხვაობების, მათ შორის ლგბტ აქტივიზმში ჩართული აქტორების მხრიდანაც უნდა გაეცეს კითხვებს პასუხი, ზოგადად რა მიზანი გვაქვს, რისთვის ვმუშაობთ და რა სტრატეგიები გვევლინება ამ მიზნის მიღწევის საშუალებად. Ფიქრობ, ამ კითხვებზე პასუხი აუცილებლად ძალიან წაადგება როგორც ქვიარ და ფემინისტურ აქტივიზმს, ისე ზოგადად საზოგადოებას. მანამდე კი ამ დღის წესრიგში მონაწილეობაზე უარი არის ძალიან ლეგიტიმური და წინააღმდეგობრივი აქტი, რამდენადაც ის ამხელს აი ამ კოოპტაციის პრაქტიკას. რომ ვიღაცები ძალაუფლებაში მყოფი აქტორები მუდმივად სოლიდარობის და ჩვენთვის მნიშვნელოვანი ღირებულებების მითვისებას ახდენენ, ჩვენი სიტყვებით ლაპარაკობენ და ვითომ საჩვენო პოლიტიკებს გვთავაზობენ. ამ კონტექსტში ლგბტ აქტივისტთან მიმართებაში კიდევ რაც შეიძლება ითქვას არის, რომ ზრუნვის პრინციპების და როგორც თემის, ისე საზოგადოების კეთილდღეობის და მშვიდობის მიზნების უგულვებელყოფით წარმოებული აქტივიზმი ვერ ჩაითვლება ქვიარ ფემინისტურ მოძრაობად თუ რაღაცა შედეგების მომტანად.